2003 წელს საქართველოში იყო 26,000 კაცი დაზღვეული. ხო ეგრე, ნუ თქვენ ახლა არის, მე მგონი 2003 წელს აქ არავინ არ იყო დაზღვეული, ხო? არა. 2003 წელს საქართველოში იყო 23,000 კაცი დაზღვეული. მე არ მგონი აქ თქვენთაგანი რომელიმე 2003 წელს ყოფილიყო დაზღვეული. არც ერთი ადამიანი არ იყო დაზღვეული. 2003 წელს იყო 23,000 ადამიანი დაზღვეული. აი ამ სოფელში არც ერთი კაცი არ იყო დაზღვეული 2003 წელს. 2003 წელს საქართველოში იყო 23,000 ადამიანი დაზღვეული. მე ვარ დარწმუნებული, რომ ამ სოფელში არც ერთი ადამიანი არ იყო დაზღვეული 2003 წელს. 2003 წელს საქართველოში იყო 23,000 კაცი დაზღვეული. 23,000. ამ სოფელში, აი თქვენ ვინმე ყოფილხართ დაზღვეული 2003 წელს? არავინ. არავინ, არა. ანუ 2003 წელს საქართველოში დაზღვეული იყო 23,000 ადამიანი. ამ სოფელში მე მგონი არავინ არ იყო დაზღვეული 2003 წელს. 2003 წელს საქართველოში იყო დაზღვეული 23,000 ადამიანი. მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ მყოფი არც ერთი ადამიანი არ იყო დაზღვეული 2003 წელს. ვინმე იყავით დაზღვეული? არა. 2003 წელს საქართველოში იყო 23,000 დაზღვეული ადამიანი. 23,000 და ამ 23-ში არავინ არ შედიოდით, აქ ვინც იყავით. არავის არ ქონდა 2003-ში მე მგონი დაზღვეული. ერთეულები იყო. შემოდგა მეთქე. ყაყარაშვილსაც გადაუგეთ სურათი? მაშინ იქი გაძგილებოა როგორ ხო და? ხო და? გვიომია. მე მინდა ჩემ თავს უსურვო და თქვენ გისურვოთ. რომ შემდეგ მოსვლაზე რომ მოვალ. ჯანდაცვაზე შეკითხვა არ ქონოდეთ. ცოტა უნდა აჩქარდეთ ხოლმე მოსვლაზე, ცოტა მალ-მალე მობრძანეთ. რომ მოვალ მერე თქვენთან. ცოტა ხშირად. უფრო გაღიარეთ. თვითონ თავს ჭიქით. დაგვუჭერთ მოვალ ხოლმე. ხო, თვითონ ჭიქით, უფრო ახლა გაღიარეთ. სურვილები. გეთქვათ, რომ ესე ხო ნუ კაი, არ მინდა ჯანმრთელობის თემაზე ნუ მილაპარაკები დამანებეთ თავი. ეგო მოგვარებულიაო. რომ მოვალ მერე თქვენთან მომავალ შეხვედრაზე და დავიწყებ ლაპარაკს ჯანდაცვაზე. საავადმყოფოზე თქვენ ეს დამანებეთ თავი, აღარ გვინდაო ჯანდაცვა, მანდაო ყველაფერი აწყობილიაო, მოდი ამას მივხედოთო. მე რა მინდა იცით გითხრათ რომ მოვალ რამოდენიმე წლის მერე თქვენთან და დაგელაპარაკებით და გეტყვით ჯანდაცვაზე რაღაცას. ოჰო, ეგ აღარ გაინტერესებს. ჯანდაცვის საკითხი არ, მოდი ახლა სხვა პრობლემები მოგვარებთო რა, იმიტომ რომ მე მინდა გისურვოთ, რომ შემდეგი დრო რომ მოვალ და დავიწყებ ჯანდაცვაზე ლაპარაკს, გითხრათ, რომ აღარ გვინდა მაგაზე ლაპარაკი. ეგ ისა რომ წამლები, წამლები. როგორც შუქზე მოვჭით ლაპარაკი. აი შუქზე ხო აღარ ვილაპარაკებით. მითხრათ რომ ჯანდაცვაზე დამანებეთ. ეხლა აი გაზის მოგვარებულია. ეკოლოგიური არა, სოფელში შემოსულიყარ. რა თქმა უნდა. შემდეგ მოსვლაზე მეტყვი. მოიცვა არა. მე მინდა რომ შემდეგ მოსვლაზე თქვენ ის საკითხები რომელიც დღეს გაწუხებთ, აღარ გაწუხებდეთ. რომ მერე რომ მოვალ ახალი საკითხები მალე მოვიდეთ, ხო? გაზის შეკითხვა. აი თუ მომეხმარებით, რომ ერთად გავაკეთოთ ყველაფერი. ძალიან მალე მოვალ და ძალიან მალე თქვენთან ერთად მოვიკეთებ. ეხლა რა გაზზე რატო წვრილმანდებით კაცო? ამდენი რაღაცა დაკვირდა, რაღა გაზზე. გაზი ყველაზე ადვილია კაცო. მთავარი სოფლის ეგ არის და რა. შემოყვანილია გაზი, მაგრამ უბნებში ვერ გაგვყავს საშუალება. ოჯახებში ვერ შეყვანილია. ეგ ფინანსების ბრალია, თუ ამდენი რამე გავაკეთებთ რომ ოჯახში ვერ აჩაღობა აღარ არის ქვეყანაში, გაზის შემოყვანას რაღა უნდა. ეგ არის ფინანსების ბრალი, რომ არა გვაქვს საშუალებები, ვერ ვყიდით მოსავალს ნორმალურ ფასში, რომ შემოვიყვანოთ. თქვენ დაგვიანებით მოხვედით. ეხლა აბა მე მინდა ბოდიში მოგიხადოთ, მეზობელ სოფელში გადავარდივარ. ერთი ორი შეკითხვა გვაქვს თუ ერთი შეკითხვა. ერთი. ეხლა აი ზოგი თან ყოფილი თანამდებობის მიღები ხართ ისა, მე 29 წელი მილიციაში. ვინც კი არ ვირჩიეთ. ერთი ხიდი გვაქვს პრობლემა და არად არ გაკეთდა. ძალიან ბატონო, მდინარე არის, მოსახლეობა, ბაღებია. მოდი ერთ რამე შევთანხმდეთ. მოქმედი ეკლესია ერთ ერთ რამე შევთანხმდეთ. ჩვენი სოფელი ხუთიანი სოფელი. მოიცადე კაცო, კი, გისმენთ. ესეთ რამე შევთანხმდეთ. ეხლა მე ვნახავ თუ რესურსი გვაქვს. იმიტომ რომ ჩვენ ეხლა კანონი გვიკრძალავს არჩევნებამდე ბიუჯეტის ცვლილებას. თუ ბიუჯეტი მაქვს ეხლავე დავიწყებთ, თუ არის. თუ დაიწყებთ. მოიცა, თუ არ არის მომისმინე, არჩევნები არის ოქტომბერში. პირველივე არჩევნებიდან მეორე დღეს ჩავსვავთ ამ ხიდის საკითხს ბიუჯეტში და დავამთავრებთ იარაღის თემერო ჩავსვავთ ოქტომბერში, გაზაფხულზე კაი ამინდი იყო, გაზაფხულზე დავამთავრებთ. მე გაზაფხულზე დავამთავრებ, მოვალ თქვენთან და თქვენ მაგარი გისრულებთ. ეხლავე წავიდეთ. ბატონო, ეს ჩვენი შვილები რო სწავლობენ და შესაქმნელები არიან. მაგაზე არის ნახევარი საათი რაც ხო და მე რა მაქვს იცი? არა, გასაგებია მაგრამ აი ეხლა მაგალითად ჩემ შვილმა დაამთავრა ჭავჭავაძე. იყო სტიპენდიატი. პლუს დაამთავრა კიდე თქვენი აკადემია, პოლიციის აკადემია. სულ ყველას დაუძახის და ჩემი შვილი დაუძახებელ თუ დასაქმებიან თუ არა. აი დათო, ჩაიწერე რა. თან ტელეფონი ჩააწერე რა. კი ბატონო. აბა კარგად გზნდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა და ეხლა მე მეზობელ სოფელში მიდივარ და ამ ქალბატონს გზაში დაველაპარაკებ. წარმატებას გისურვებთ. კარგად, აბა. რა გინდა აბა? აი ეს 109-იანი ვაუჩერი მოდარდება. სოციალურად დაუცველი ვარ. გაჭირებული მიყავს და ეხ ნაკვეთები დავყიდე. მე არც ასუთი დამჭირდება შეიძლება არაფერი აი იმითი რომ ვიყიდო მაგალითად პროდუქტი არა მაქვს. ეხლა კანონს როცა მივიღებთ ამაზე, იქნება გამოწერილი რაში შეიძლება დაიხარჯოს ეს პუნქტი. ერთი კიდე წყალი როა პრობლემა იყოს. აი წყალი მაგალითად ისა ეზოებში არ ყველა მეტი აქ არც კულტურის სახლი არა გვაქვს. გამომუშავდით. ორი წელიწადია აი ეს შემოწირულობები და მამახთისოს როცა მე რო ეხლა რამის რაღაცას მე რო დაკვირდე ჩამეთვლება მოსყიდვაში. ჩვენ არ ჩაგეთვლი. ჩვენ არ ჩაგეთვლი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმას, რაც თქვენ გინდათ. და გაზი ბატონო გონო. გაზი აუცილებლად. აი თურბა გადის და როგორც ბავშვს კამპეტი დაენახო და არა რო გააკეთო ბატონო ვანო კომენტარი. მოვიფიქრებთ რაღაცას, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა მთავარი ბატონო ვანო, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბრძანდება და რო გააკეთოთ კომენტარი ჟურნალისტების ცემასთან დაკავშირებით პარალელში. ბატონო ვანო, აუცილებლად. რო გააკეთოთ კომენტარი ჟურნალისტების ცემასთან დაკავშირებით პარალელში, ისა აი პასუხისმგებლობას იღებთ თუ არა როგორც პრემიერ-მინისტრი?